Αβουκή. Παρακολούσε με το πιο ουκάδο σε κάθε αγάπη. Το κάρπα, όλοι! Μιχαήλ, για αυτό που θα γίνει μόνος. Φεύγει το πάντα μόνος του. Αρχίστα! Κάτι, κάτι, αρδίγκαρη, μισθός, έρθος. Μουκής Αφχάζη τσίχος, Ρουσί τσίχος, Σομέχη τσίχος, όλα ειρωνευείς. Πυρώνευεύει ο Σουέγκουτσι, η Σαμασόβδα και Ταϊνετάτ, და ჩვენ შორის არ ყოფილა. თქვა, ერთმანეთს ადმი მითითება, რომ ჩვენ ამ კუთხის ადამიანი ხარ, თქვა, ეთიკურად რომელი კუთხი წარმოადგენლიყო, იყო ერთიანობა და მეგობრული და სასიყვარულო სიტუაციები, როგორც თვანე მინდორ და ისე ცხოვრებაში. ამიტომ დღესაც არიან ისათვის ტოპი, ან სპორტთან დაკავშირებული ადამიანები, რომლებიც არის ხანდახან, როცა საშუალება აქვს, ირეკავენ კიდევაც და ჩვენ მოვიკითხავთ ერთმანეთს. ვინ არის შეგიძლიათ დაასახელოთ? Ну, აქ შარშან მაგალითად, დერძენი წარმოშობით ჩემთანაც თამაშობდა, ვალერი ხარტაკოპულო იყო ესეთი ფეხბურთელი, საიდ არბაარი, რომელიც ეს თამაშიც იყო ჩვენთან. დღესაც ჩვენ შორს ავართ ამ პოლიტიკური რაღაც თქვა დაპირისპირება არის და თქვა რაღაც საწინააღმდეგო ან საუბარი არის ჩვენ შორის გამორიცხულია კიდევ ერთები უნეობი რომ აი ახლიცება რომელიც ძალიან ისეთი მჭიდრო ურთიერთობა არის ამ პიროვნებასთან როგორც სპორტული ისე თქვა მეგობრულ ვითარებაში რომ მერტვახნას რომ ესეთი კარგი აფხაზი როგორც არის აფხრიცება შეიძლება ცოტა ზედმეტად ნათხამი გამომივიდეს მაგრამ ბევრი ქართველი იყოს ვიტალი აქციონოვი ეს მახსოვს ნახევარმცველი შესანიშნავი ნახევარმცველი ნუ გურამგაბის ღირია ჩემპიონატში თამაშობდა სოხუმის დინამოში და ბევრი სხვა ვიტალი დარასელიას როგორ გაიხსენებდით სათამაშო მინდვრის გარეთ აი როგორი იყო აი ურთიერთობაში ძალიან მეგობრული და პირდაპირი პიროვნება იყო. ციტრარი, მიხოლ მოხოლ ლაპარაკი. არა ხასიათებდა მას, რაც ისტორია იყოს სიმართლეზე, ნუ ყველა ადამიანი ზარ თავის პატარ-პატარა შეცდომები უმნიშვნელო, მაგრამ ეს სხვანაირი პიროვნება იყო, როგორც ადამიანი, ისე ფეხბურთელი, 25-26 წლის გამალობაში ამდენ რამე რომ მოასწრო, ეს შვიათი მოგვიდა და თეატროდ ფეანობა გუჩი მაგრამ აი ასაკეთ რომ ცოტა მიახლოებული ვიყავით და თავის ყოველ დრო იქნებოდა ოჯახებით ყოველთვის ერთად ვიყავით და დაგწყვიტა არა მარტო თანამედროვე საერთოდ საქართველოს უეფა ყველანაირად ითხოვს ამ ცნობილთა კურსებზე და რაც ეტაპი იყო ეს ეტაპი გავიარეთ ყველა და ბოლო წელს ავიღე ბოლო ლიცენზია რომელიც არის ყველაზე დიდი პრო ლიცენზიის ცნელი გავხდი და ამიტომ არ უნდა დიიღოს ნელი თუ კატეგორია ფეხბურთელების ნორმალური არ ყავს რთულია კარგი გუნდის გაკეთება და ამ ფეხბურთელებთან ერთად რა გეგმები გაქვთ ანუ რის მიღწევა იქნება თქვენი მაქსიმუმი ასე ამ ფეხბურთელებთან ერთად გეგმები გვაქვს რომ გუნდი მოხვდეს ათეულში